ამას თუ არ აღიარე, წამლის გასაღებას შეგდენ. ჩვენ გვაინტერესებს რის საფუძველზეა დაკავებული მოქალაქე ლუკა ათანი. ვაწერ. ენაირი, ვამაზად დავარცხე. შენ მერე მოქმედავა. შეიძლება, ბატონო პრეზიდენტო. შემოდი, ნიკო. ოდი. როგორ ძანდებით, როგორ ხართ? ისმენ, ნიკო. თუ რეალურ რეფორმებს ჩვენ დავიწყებთ, ის კლოუნი აღმადარჩება. თუ არა და ხელისუფლებაში მოვა, ყველაფერზეა წამსვლელი. კარგად ვიცნობ. მაშინაც ასე მითხარი შენ. კარგად ვიცნობ. და მე შენგენდე. ნჭერ ახალგაზრდა თვითცნობთ. მართლაც ასეა. მაგრამ ახლა უკეთ გავიცან. ომარ დაგაგვიანდა ცოტა. მან თავის კამპანია უკვე დაიწყო ბოლნიში ქვევის სრულით. ეს უყვართ ჩვენთან იცი შენ ჩემზე კარგად.
კი, ამას ჩვენში ქარიზმატულ ლიდერს უძახიან სამწუხაროდ. მაგრამ დამიჯერეთ ბატონო პრეზიდენტო, თუ რეალურ რეფორმებს ჩვენ დავიწყებთ, ის ჩვეულებრივ ჯამბაზად დარჩება. საიდან დავიწყოთ რეალური რეფორმები, ნიკო? ა? შინაგან საქმეთა მინისტრიდან თუ უშიშროებით? თუნდაც ორივე უწება კორუფციის სათავე და წყაროა. ნიკო, ჩვენს ქვეყანას ორივე ფეხით ჭაობში უდგას. ერთი არასწორი მოძრაობა და უკან დაუბრუნდებით სამოქალაქო ომში. ვიფიქრე ამაზე. პალასის დასაცავად სათვარ თანამდებობიდან გადავდგე. ამითი პალას მოგაშორებთ, მაგრამ მათმაც უნდა დატოვონ თანამდებობები. მე ოპოზიციაში წავალ. დაგაგვიანდა უკვე. დაგაგვიანდა. შეხედე. ხედა ორა შვები. ვიცი, ახლა მაღალი რეიტინგი არ მაქვს, მაგრამ ოპოზიციაში ჩემი გადასვლით იქნებ მოუთოკო როგორმე. ჩაიმშეს რომელი პოლისის გამგებელი გაგდებოდა კავდახება ახალაძეებს დაებათ. აბა ჩვენ იქ ჩასვლა იყო ნამდვილი ბომბი. აბა ფეთქების მარკაც გავიდოდი. აბა ეს ხოლო დასაწყისია. აბა როგორ ა? სახიფათო დასაწყისია. არა ხა ვაჩა როგორ? როგორ პოლიციის კორდონები დამახვედრეს ინა. ყველა გზა გადამიკეტეს ნაბიჭურებმა. მაგრამ ეგენი ვერ მაჭობებენ. იცოდე ეს. ხაშუ. და ბიჭკები ესენი. ეშვების გარეშე სახელმწიფო არ არსებობს. ლიბერალობენ აქ. ეხეთი, სუფთა ხულიგნები არიან. ბიზნესმენთა ერთი ჯგუფი მათზე აკეთებს დავკას. ვიცი ვინც არიან. ხელი არ ახლოთ. როგორც თქვენ ამბობთ ამ დამშეულ ქვეყანაში ერთ ორ ადგილას ამოდის კვამლი ქარხნებიდან. ვერ ავქნათ ახლა. ისიც გავაჩეროთ? აბა როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს? აი ეს ლიბერალიზმი ბოლნის სურათ. ომის ვეტერანთა ერთი ჯგუფი მიემხრეს. შეიარაღებაც აქვთ. ყველაფერზე წავიდნენ. რომ არა, თქვენი პატივისცემა ბატონო პრეზიდენტო. უბაცრავად. ამერიკული ხორბალი შემოვიდა პორტში. არა, ბატონო პრეზიდენტო. ვერ არსებობს. გარკვეულ დაგვიანების მიზეზი და შემატყობინეთ. კარგი, ბატონო პრეზიდენტო. ჩემი პატივისცემა რაშუშია. როიცით? თქვენი მოყვანილი ბიჭები იყვნენ და ბიჭები არა, ახალგაზრდები. ძალაუფლება უნდათ. ტელევიზია აქვთ.
ეს დიდი ძალა დამშეულ ქვეყანაში. ორი გზა გაქვთ ბატონო პრეზიდენტო. ან პინოჩეტი, ან ალიენდე. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო პრეზიდენტო. უგაცრავად გალოდინეთ. რას ბრძანებთ ბატონო პრეზიდენტო? პირიქით უგაცრავად გვიანი შეწუხებისთვის. დასამ. საქმე საქმეა. გათხოვილი ხომ ხარ? დიახ. ოჩა. აბა, თხოვთ. ჯერ თქვენი ბატონო პრეზიდენტო. კარგით. დავიწყოთ. რაც არმე ყოველთვის აკედემია. საღამომშვიდობის ხალბატო. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის ხალბატონო. რა ხდება ქუჩაში? საბურავებს წავენ. ბევრი ხალხია გარეთ. არა, ალაგა. ვის მოიაზრებთ ქვეყნის მომავალ მართულად? ასე გეჩქარება, ჩემი წასვლა? არა, რას ბრძანებთ ბატონო პრეზიდენტო? ვიცი, ვიცი. ეს ვიფიქრე ამაზე. და სვათაშორის 1-2 სერიოზული კანდიდატურა წყავს. მაგრამ როგორც ჩვენ შეიტყვიან, ჯერ დაადრევია ამაზე საუბარი. ახლა ყველამ უნდა ვიფიქროთ ქვეყანას რა უფრო სჭირდება. არ მეთანხმები? დიახ, რა თქმა უნდა. და მაინც ადრია ჯერ ადრე. კარგი ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა დღევანდელი ინტერვიუსთვის. გამომშვიდობის. მადლობა თქვენ. ისე მაინც და მაინც მიიჩქარებთ. მარადიული ამ ქვეყნად არაფერი. არც მე გამოვეგიდები ცას. კარებამდე მიგაცილებთ. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო. გასწავლებდეთ. კარგად სამდებოდეთ ხალბატონო. ნახვამდის ბატონო პრეზიდენტო. ნახვამდის. მადლობთ. მადლობა. წარმატებები. შენმა ახალგაზრდებმა მომართვეს. მეჩვენება თუ დამწვარი საბურავის სუნი უდის. რა მითხარი? არაფერია. ჩაის და მოლევინეა. რა თქმა უნდა.
ბანოთ. მობრძანდით. უკაცრავად ბატონო ვახტანგ, ბატონი ალექსანდრე მოვიდა. გმადლობ. გამარჯობა ბატონო ვახტანგ. მობრძანდებით? კარგად. ცოტა ადრე მომივიდა მოსვლაბოდიშ კიხთიც. დაბრძანდი. ვერადა ვერ მეგუები ბატონობით მომართვეს. მოგიწევთ შეგუებას. Ну, расაკვირველია მომიწევს, მაგრამ მე მინდოდა მეთქვა რომ ცოტა მეხამუშებ. გაივლის დამეჯერეთ. Расაკვირველია გაივლის. ისე მაგარაბო იმაში გიმოქვთი რა. თქვენ ქალბატონი თამარი, ბატონი ელისბარი. სხვადასხვაა. როდესაც თბილისში ვსწავლობდი, ქალბატონი თამარი გახდათ ჩემი ლექტორი. მართლა? დიახ. ძალიან ახალგაზრდა იყო და ძალიან ლამაზი. ახლაც ლამაზია. დარწმუნებული ვარ. და მე ძალიან ცუდმა ადამიანმა, რაც ჩამოვედი, ვერ ვნახე. წუთი წუთზე გამოჩდება არჩევია დაგვიანება. სად დაამთავრეთ? იელში. ყოჩახო. ძალიან ბევრი ვიშრომე და მიზანსაც მივაღწია. ხო ელისბარ. კარგი არა უშავს. არა, პროცესის გახსნა მხოლოდ. გამოჯამრთელებას გისურვებ. დღეს სასამართლოში უპრეცედენტო საქმის განხილვა იწყება, რადგან სამამას შეიძლება უწოდოთ საუკუნის პროცესს. დღეს განსაზღვრა სკანდალი. საქმის ექს-პრეზიდენტი, თავრობის ყოფილი წევრები, მათ ბრალად უმძიმესი დანაშაულების შადენა ედებათ. გახსოვს. რაზარზე იმით მოვიდნენ ხელისუფლებაში. 16 წელს ვიყავი მაშინ. მე სკოლ შემატკივრობდი. ესეც დათესავ იმას მოიმკი. დაგება დაადგენს, თუ რამდენად დასაბუთებულია პროკურორის წინ წარმოდგენილი ქვეყნის პრეზიდენტი. ალო? მიერ განხორციელებული სისტემური დანაშაულის შექმნა. კი ბატონო, აქ არის. პროცესმა დიდი ინტერესი გამოიწვია სოფლიოს მასშტაბით. Наскамеет посудим их практически все бывшие Georgian people had had a chance. And besides of Georgian ასევე დილიდან შეკრებილია ხალხი სასამართლოში. მობილიზებულნი არიან სამართალდამცავები. But
თქვენი აზრი მაინტერესებს ჩვენს სასამართლო სისტემაზე. სახელმწიფო და სამართალი განუყოფელი ცნებებია. ეს თქვენ ძალიან კარგად იცით. ისიც მშვენივრად იცით, რომ ჩვენს სფეროში ბევრი რამ შესაძლებელია. როგორც მახსოვს, თქვენ მიამბოხე მოსამართლედ მოგნათლეს. შემდეგ ხმაურით ას წამოხვედით სისტემიდან. არა, მე უხმაუროდ წამოვედი. ხმაური იმათად ეხეს. შემოთავაზებულ მაღალ პენსიაზე უარის თქმა ხმაურის ატეხვაა ბატონო ვახტანგ. ეს პოზიცია ერთი პიროვნების პოზიცია. ჩვენ აქ მოსამართლეზე ვსაუბრობთ. თუ სიმართლე გინდათ, გარკვეულ მიზეზთა გამო მაშინ მოსამართლეთა კორპუსმა ვერ შეძლო ქმედითი წინააღმდეგობის გაწევა. მაგრამ მოდით შევეშვათ ახლა ამ თემას, რაც იყო ყველაფერი წარსულში დარჩა. რამდენად დასაბუთებულია პროკურორის მიერ წამოყალიბდება ქვეყნის ექსპრესიდენტის. თავისუფალი დღევანდელი პროცესი ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ადამიანების მიმართ არის უზარმაზარი დაგმული სპექტაკლი, რასაც ნათელს მოხდეს თქვენი მონაწილეობა. უკაცრავად თავი შეიკავეთ კომენტარებისგან. ეს არის სასამართლო და არა ქუჩა. ქუჩაში მიბრძანდით და ქუჩაში როგორც გენებოთ და როგორც გნებავთ, ქუჩაში მიბრძანდით, იკისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი პირები სრულიად უდანაშაულო ხალხია. ისინი ასრულებდნენ თავიანთ საქმეს და ასრულებდნენ ისე, როგორც ქვეყანას ჭირდებოდა. ძალზე მნიშვნელოვანი და ხანგრძლივი პროცესის გავლა მოგვიწევს. თუ კი ადრე ცალკეულ მაღალ ჩინოსანთა ბრალეულობა იკვეთებოდა, ახლა სისტემური დანაშაულის ნიშნები იჩენს თავს. გაიცანით ხომ მასალას? რა თქმა უნდა. რა აზრის ხართ? ბევრი რამ საკამათოს ჩანს. ძალიან კარგი. ჩვენი სასამართლო სისტემაც ხომ მხარეთა კამათის პრინციპზე აგებული. ისეთ პირადად ჩემთვის ეს პროცესი ერთგვარი გამოცდაა. ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი გზამკვლევი
არსებული კანონმდებლობა, რომელიც როგორც თავად ბრძანეთ, დახვეწას მოითხოვს. რიგ შემთხვევაში ითხოვს. მაგრამ ეს ჩვენი ბრალი არ არის. პროცესი რამდენჯერმე გადაიდო. ამას ბუნებრივია ხალხში დაგროვილი ემოციური მუხტის ერთი ორად ზრდა მოხვა. შედეგს თავადაც ხედავთ. ხალხი ქუჩაში. ვარ თუ არა ჩვენ მოსამართლეები მზად? ისე გამსაჯოთ წარსული, რომ მომავალი უკეთესი იყოს. ფიქრობა, ეს უნდა იყოს უმთავრესი კითხვა. დაბრძანეთ. ახლა მატყობინებენ, რომ განსასჯელთა ბადრაგირება დაიწყო. სულ მალე ჩვენ ისტორიული მოვლენის მასშტაბი კიდე გაიზარდე ბიჭო? როგორ ძალდებით? უსინდისო ხარ. აკამდე არ დაგინახე. კარგად, დიდი მადლობა. დაბრძანე. დაბრძანე. მადლობა. აკამდე არ უნდა გენახე უსინდისო? კოლომბოთ. სათაშორის ჩემი საუკეთესო სტუდენტი იყო. ვიცი, მითხრამ. ძალიან დაბერდი. როგორ გეკადრებათ პირიქით? პირიქით გავახალგაზრდავდი? ჩაფოთრო თამარ, აი დამობნია მის მოსილამაზე, რა ვქნა, ხელები ამიწევია. აი ყოველთვის ესე მაბრუებდა ქათინაურები ცოტაშორი. კარგი, დავწყნაგდეთ. დავლაგდეთ და გავიაზროთ რა ხდება. ისე მართლა რა ხდება? აქამდე ძლევს მოვაღწიე, სრული საგიჟეთი, აი სრული. რა გიგულს თამარ? ჩვენი მასშტაბები თუ განვშით, საუკუნის პროცესი იწყება. ხო. ასე. უკაცრავად ბატონო ვახტანგ, პატიმრები მოიყვანეს. ხო. გმადლობ. დარბაზში შეიყვანო. Thank you.
კოლეგებო. დროა მანტიები მოვისხათ. პროცესი იწყება. სასამართლო მობრძანდება. გთხოვთ, აბრძანდეთ. გთხოვთ, დაბრძანდეთ. სასამართლოს ხდომას გახსნილად ვაცხადებ. სასამართლო განიხილავს სისხლის სამართლის საქმეს ბრალდებულების საქართველოს პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრის ვიცე-პრემიერ-მინისტრის შინაგან საქმეთა მინისტრის თავდაცვის მინისტრის უშიშროების საბჭოს მდივნის სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრის იუსტიციის მინისტრის კონსტიტუციური უსაფრთხოების უფროსის სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულების დირექტორის სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულების თანამშრომლების მიმართ. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლით. განზრახ მკვლელობა დამამძიმებელ გარემოებებში. 115 მუხლით. თვითმკვლელობამდე მიყვანა. 117 მუხლით. ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება. 137 მუხლით. გაუპატიურება. ბატონო. კოტე? აა, კოტე. კოტე. კარგად, კოტე. შენ როგორ ხარ? მადლობ, კარგად. კი. და შეგიძლია ჩემთან ამოხვიდე კაბინეტში ვარ. კარგი, ცოტა ხანში გამო. აა, საჩქაროა? კარგი. ერთ საათით. კი. 10 წუთი შემიძლია. კი ბატონო. ელზა გავდივარ. კარგი ბატონო ვახტანგ. თუ ვინმე მიკითხოს უთხარი, ერთ საათში დაბრუნდება თქო. კი ბატონო. კარგი. გამარჯობა. გამარჯობათ. თავისუფალია ჩემი ადგილი. როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ როგორ ხართ? მადლობ, კარგად. რას ინებებთ? წვანე ჩაი, ლიმონით. კი ბატონო. აა, გამარჯობა ვახო. კოტეს გავუმარჯოს, როგორ ხარ?
გამარჯობა განაცხადო. რას დალიო, მოდი ჯერ შეგვეთა მე. რა ვიცი? ჩაი ლიმონით. ლიმონით. ოღონ სამი კოვზი შაქარი. კი ბატონო. ამას ბიჭობიდან უყარდა შაქარი. გახსოვს? ხუთ კოვს ვიყრიდი ხოლმე. ო, მაგრამ მაშინ არ ურევდი. სოციალური როგორ ხავს კოდერ? რა ვიცი, არ აგვიშავს. თქვენ როგორ ახართ ოჯახში? მეუღლე, ბავშვები, ყველა კარგად? ყველანი კარგად არიან, ეწევი? ძალიან კარგი. აი და მოვწევ ერთს. ისმენ კოდერ. მოკლედ შემოვახო. რაც სასამართლოდან წამოვედი. კერძო საადვოკატო კომპანია გავხსენე. ეგ ვიცი, მერე? იცი ხო? კი. ხოდა გუშინ ერთი კლიენტი მესტუმრა რა ჩემთან ოფისში. ეხლა არ მინდა რა დავასახელო იმის ვინაობა. დამშვიდდი კარგი, არ შეგეკითხების ვინაობას. კაი გოგო ხარ. ვახო, მე და შენ. ბიჭობის მეგობრობა ხო გვაკავშირებს. ხოდა ადამიანს ბიჭო ცხოვრების ბოლომდე მიყვება ხოლმე ის მოგონებები. ეგრე არ არის? კოდე გადაჭრით მითხარი რა გინდა? მე ნატოს დაბადება მახსოვს ბიჭო. ნატოს ოჯახი ყავს. ორი შვილი. რა ნატო? მეუღლე. რა მეთქი ნატო? რა ვიცი, როგორ გითხრას მომორა. არ ვიცი რა. რა და როგორც მითხრეს, კომპრომატი არსებობს. ნატოს. ჩემთან რატო გამოგზავნეს? ვერ ხვდები რა მომდათ. გამამართლებელი განაჩენი უნდა თვახო. ამათი მოვლა ბიჭო არც ისე იოლია როგორც შორიდან ჩანს. ძალიან ღრმად გაუშვეს საცეცები გესმის? ხოდა ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან კომპრომატების შეკროება დაიწყეს მათთვის არასანდო პირებსა და ოჯახის წევრებზე. და შენც მათ შორის მოხდით მამა. რადგან უარი განაცხადე თანამშრომლობას. აი ასეთი სისტემა შექმნეს ვახო. ბინძური, სასტიკი და დაუნდობელი. სადაც შენც იპოვე ადგილი. კარგი რა თქოს მახლა. შედარე ყოველ დღე მოდიოდა მითითება პროკურატურიდან. ყოველ დღე. ხოდა კარგი ბიჭი იყავი და არ შეგესრულებინა. ასე მართავდნენ ქვეყანას მომ. იცი შენ ეს კარგად? ეგ მე არ ვიცი. ეგ შენ უფრო უნდა გკითხოს კაცმა. მე მათთან არასოდეს მითანამშრომლია. ხოდა მე რო ვიცი, ამიტომ გეუნები ხოლმე. ამათი მორევა ძალიან ძნელია, გესმის? ეს რეჟიმი სისხლის ბოლო წვეთამდე იბრძვის, გესმის ვახო? მიღებული და მიუღებელი ხერხიც მო. ეგრეა ძმო. მაგარი ტრაკი ხარ კოტე. მე? მე რა შუაში ვარ კაცო? მე რა შუაში ვარ ძმო?
რატომ არ ლეწეიმ შენს კლიენტს? ვის კონფიდენციალურობასაც ბავშვობის მეგობართან არ არის. კარგი რა, კარგი რა, თოცმა ხარა. მომისმენე ახლა, ახლა შემე მომისმენე. მე მომეშეც მო, ნატოზე ფიქრობდი და მის ოჯახზე ფიქრობდი. მე ნატოს დაბადება მახსოვს მო. როგორ იზრდებოდა, მისი ქორწინე მახსოვს, ბიჭო, რა ბედნიერი იყო. მე ხეს ყველაფერი მახსოვს, ვახო. არ მინდა რა ძმა ოჯახი დაენგრეს რა, არ მინდა. თუ დასანგრევია ნატოს ოჯახი. დაინგრეს. ტყუილში ცხოვრებაზე უარესი არაფერია. ჩვენ ხო ადამიანები ვართ. შენ ამბობ ამას. შენ იმ სისტემის კაცი, სადაც 100%-დან მხოლოდ 90%-ია გამამართლებელი განაჩენი. არა გაქვს ამის უფლება. იცი რა? ტყუი. ცრუ. ახო კლიენტი კი არ მოგიგზავნეს. სისტემამ დაგავალა ასე მოქცეულიყა. შენს როგორც იმათმა მორჩილმა უარი ვეღარ უთხარი. რაც ზემოთ გითხარი ზუდად ისხა. ტრაკი. ახო მომისმენე, ახო. ახო კი არა ის ფირი მომეცრითა ჩემთან მოგზავნეს და ჩემი სახელი ხსენება აღარ გაბედო. ახო მომისმენე. ერთხელ უკვე აგეკრძალე ჩემი სახელის ხსენება აღარ გაბედო მეთქი. მე მგონი მიცნობ.